და ჩვენი საუბრუნდებით ივანიშვილის მიერ გაკეთებულ შეთავაზებას დებატებთან დაკავშირებით ამ განცხადებას ცოტახნისტინ გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობაც მართველი გუნდის პრესკონფერენციას ჩვენი კორესპონდენტი მალხაზ ჭკადუა დაესწრო, რომელსაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. მალხაზ, უფრო კონკრეტულად, როგორ გამოეხმაურა მართველი გუნდი ივანიშვილის შეთავაზებას? ნაციონალურმა მოძრაობამ განაცხადა, რომ ის თავადაც მზად არის მიიღოს მონაწილეობა სატელევიზიო დებატებში, თუმცა გარკვეული პირობით ის ძირითად პოლიტიკურ მოწინააღმდეგებს თავაზობს, რომ პრემიერ-მინისტრმა ივანიშვილმა და დავით ბაქრაძემ, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძემ დებატები გამართოს პოლიტიკური მოწინააღმდეგე გუნდის საარჩევნო სიის პირველ ნომერებთან და ასევე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებთან. ჩიორა თაგდაგიშვილმა ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ ეს შეიძლება ითქვას, რომ არ არის თქვათ პასუხი ივანიშვილის გამოწვევაზე. ის თავის მხრივ ყვებოდა იმის შესახებ, რომ ნაციონალური მოძრაობა თავად არის დაინტერესებული ამ დებატების გამართვაში და ის არანაირად არ უკავშირდება ებიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში ჩიორა თაგდაგიშვილის განცხადების მონაკვეთი. ჩვენი მიზანია გავიმარჯოთ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში. სატელევიზიო დებატებს კი ამ მხრივ ძირითად პოლიტიკურ მოთამაშეებს შორის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სატელევიზიო დებატებში იწვევს ძირითადი პოლიტიკური ძალების, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს და საპარლამენტო სიის პირველ ნომრებს. საქართველოს მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა გაეცნონ თითოეული პოლიტიკური ძალის მიერ წარდგენილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის პროგრამას. კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც ჩიორა თაგდაგიშვილი გამოეხმაურა, ეხება საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს მიერ გამოქვეყნებულ დღევანდელ ანგარიშს, სადაც საუბარია იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის ფინანსური ანგარიშის შედეგად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა არ შეისწავლა მართველი გუნდის შემომწირვოთა არც მისამართები, არც მათი თანხები, მაშინ როდესაც ქართული ოცნების შემთხვევაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინა ამ თემის მიმართ. ჩიორა თაგდაგიშვილმა პრინციპში გაიმეორა ის პასუხი, რა პასუხის მას მრავალ კითხვაზე აქვს, რომ ნაციონალური მოძრაობა დაინტერესებულია სამართლიანი არჩევნების ჩატარები და ის აუცილებლად გადაამოწმებს ამ ინფორმაციას, რომელიც გამოაქვეყნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ. ჩვენ მას ასევე მთხოვოთ კომენტარი იმ თემასთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ ექსკლუზიურად მეცხრე არხის ეთერში გაჟღერდა. საგამოძიებო სტუდია დეტექტივმა გამოაქვეყნა ცნობა იმის შესახებ, რომ ნაციონალური მოძრაობების შემომწირველების გარკვეული ნაწილი არის სოციალურად დაუცველი და მათ არათუ ნავალი ათასის გადარიცხვის ფუფუნება აქვთ, არამედ ხშირ შემთხვევაში ყოველდღიური საჭმლის საშუალებად გარკვეული მძიმე სამუშაოების ჩატარება უწევთ. ჩიორა თაგდაგიშვილმა ისაუბრა იმაზე, რომ ის არ იცნობს ამ ფაქტებს, თუმცა აუცილებლად შეისწავლის და გადაამოწმებს და შესაბამისად ითანამშრომლებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღევანდელი ბრიფინგის მთავარი თემა გახდათ ის დებატები, რომელთა ინიციირებაც გააკეთა დღეს ბიძინა ივანიშვილმა ქართული ოცნების ოფისში, ხოლო შემდგომ მას გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობა. თუმცა მართული პარტიის მთავარ ოფისში აცხადებენ, რომ ეს არ გახდათ რამენაირი გამოხმაურება ბიძინა ივანიშვილის გამოწვევაზე დებატებთან დაკავშირებით. ისინი თავადაც მზად არიან და თავის მხრივაც აყენებენ ინიციატივას საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით სატელევიზიო დებატების გამართვაზე. მადლობს, ბალხაზ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა ნაციონალური მოძრაობის მთავარი ოფისში.